რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი კი დიღმის მასივში არსებულ წვევამდელთა შემკრებ-გამანაწილებელ პუნქტს ეწვია და საგაზაფხულო გაწვევის მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო. 2015 წლის საგაზაფხულო გაწვევა ორ თებერვალს დაიწყო და 30 ივნისამდე გაგრძელდება. გაწვევის პროცესს კოორდინაციას საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო უწევს. საგაზაფხულო გაწვევის პერიოდში ქვეყნის მასშტაბით სულ 3018 წვევამდელის გაწვევა მოხდება. სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევას 18-დან 27 წლამდე ასაკის ის მოქალაქეები ექვემდებარებიან, რომლებსაც არ აქვთ სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევისგან გათავისუფლების ან მისი გადავადების უფლება. გაზაფხულის პერიოდში 3000-ზე მეტი ადამიანი უნდა იქნას გაწვეული, მუნიციპალიტეტების მიერ წარმოდგენილი წვევამდელები, რომლებიც არ გამოცხადებიან, ან ის ადამიანები, ის მოქალაქეები, რომლებიც გაილიან კომისიას, სასაკურველო შესაბამის სანქციები არის კანონმდებლობით გათვალისწინებული. ჩვენ ახლა მუშაობთ სანქციების კიდევ უფრო მეტ დახვეწაზე და სრულყოფაზე, მათ შორის გამკაცრების მიმართულებით. წვევამდელთა ჩარიცხვების პროცესი დაიწყო მიმდინარე წლის 17 თებერვლიდან. ჩარიცხვები ხორციელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართულებით და მოთხოვნა არის 1250 კაცი. საშილოსულების სამინისტროს მიმართულებით საგაზაფხულო მოთხოვნა შეადგენს 1239 წვევამდელს, ხოლო თავდაცვის სამინისტროს მიმართულებით 559 წვევამდელს. ეს ჩარიცხვების პროცესი გაგრძელდება მიმდინარე წლის ივნისის ბოლომდე. გამიწვიეს ჯარში, მოვედი, გავიარე სამედიცინო შემოწმება, დავაკმაყოფილე ყველა კრიტერიუმი.